გამარჯობა, ეს არის პოდკასტი აბრაგანი, რომელიც რაგვის მოყოლება შექმნით რაგვის მოყოლებისათვის. არ მოგეჩვენათ, შო რა გესტუმრა, დაგვდო პატივი. გავამზადეთ მისთვის დამატებით სკამინდა. რიჩარდმა დავიძახა ტესტებზე. მარა ნუ სამივე ერთად ვართ დღეს, როგორც იქნა კავშირმა დადო გაფართოებული შემადგენლობა და ჩვენი მთავარი თემა ზუსტად ჩვენი გაფართოებული შემადგენლობა იქნება. ხო და ახლა ნუ ბევრი პროდეორის მოთამაშია, ამიტომ არ შეგვეძლო შორას არ დაგვიძახა. ექსპერტი მაინც მოვიწვიეთ, იმიტომ რომ ტოპ 14-ის ლეგიონი მთლიანად შორასაბარია და განსაკუთრებით პროდეორი რა. შემადგენლობაზე გადავიდეთ ხო და პირველ რიგში რაც არის მთავარი დანაკლისი ყავს ბექსონა არ იქნება ტესტებზე, დაშავდა წინა ტურში, ტოპ 14-ის თამაშზე და საცხოვრად მოუწევს ტესტების გამოტოვება. ხო და ნუ ეგე ხან ნამდვილად ძალიან დიდი დანაკლისია, იმიტომ რომ ჩვენი წამყვანი მოთამაშია ალბათ 2-3 ყველაზე ისე ვთქვათ მნიშვნელოვანი მოთამაშეური დაასახელო ჩვენთვის გორგაძე იქ გაუცილებლად იქნება. მარტივია რა, ანუ ტოპ 14-ში ყავს 3 ვარსკვლავი. იქაც რო ესე ვთქვათ ვარსკვლავი ძალიან ძლიერი მოთამაშე ბენ იქ როლი როავთა სერიოზული წამყვანი და გუნდის ლიდერები არიან ლინიაშვილი, საგინაძე და გორგაძე. ფაქტიურად საგინაძეს სტრავა აქვს საეჭვო ძალიან მის თამაში იტალიასთან, მოკეთო ორი ვარსკვლავი დიდი ალბათობით. ხო, სავარაუდო ტონგასთან იქნება. ხო, ნუ თავად თამაშები რაც არის, სავარაუდოდ ორი ვარსკვლავი არ გვეყოლება. კი, ეგ და ძალიან დიდი დანაკლისი, ანუ ხანდახან ყოფილი შემთხვევები როდესაც დანაკლისზე რო საუბრობდით, რაც მორიგირიგით მოთამაშეების თქმა მოგვიწია, მაგრამ ეს ამ შემთხვევაში მართლა დიდი დანაკლისია ჩვენთვის, იმიტომ რომ ორივე არის ტოპ 14-ის დონეზე, როგორც ჩვენ თქვი, უკვე დამკვიდრებული მოთამაშე და თავისი გუნდისთვის ლიდერი რა. გარდა ამისა, ვთქვი, თუ ნახეთ წელს მათი თამაში, აი განსაკუთრებით აი საგინაძეც, აი რაღაც არნომო დომინანტი იყო რა ლიოში. და ბექაც, ნუ ბექაც ლებია, მაგრამ ნუ აი გუნდა მეთქვამეც, გორგაძე უკვე რამდენიმე წელია ესე დონეზეა და საგინაძე წელს ისე და კიდე უფრო მაღალ დონეზე ავიდა ვიდრე წინა წელს და ამიტომ ძალიან დამწყდა გული რო არ გვეყოლება ეს პირველი ორი თამაში რა. ხო, რომ თქვა მოხდეს სასწავლო იტალიასთან იყოს, ძალიან დიდი გაცდენა ექნება და არ მგონი ეგრევე კარგი თამაში შევიდეს. კაი, სხვა მოთამაშებზეც გადავიდეთ ხო ეხლა. აა, კიდე დიდი დანაკლასი რაც ასევე შეიძლება თქვა რა გიგაშვილი. რა თქმა უნდა. გიგაშვილიც ასე თქვა ტოპ 14-ში დამკვიდრებული მოთამაშეა. კი, ანუ მაგუთი კაცი შეგვიძლია თქვა რომ ვიც ტოპ 14-ში სტატუსი აქვს რა. სერიოზული საწლები და სამი კაცი მაგუთი და არ გვეყოლება. ხო, ნუ ასე თქვა ჩვენთვის მნიშვნელოვან ეს ტესტებს საკმაოდ ისევა გადახალისებული და ისევ ახალგაზრული შემადგენლობით ხდებით ხო? ერთადერთი მოთამაშეა ახალი სახელმწიფო აქამდე შეკრებაზე არ ყოფილა ორიაკის დაჩი პაპუნაშვილი აუტსაიდ ბექი ხო 11-14-15 ეს რა სიტყვა გააზრეჟო? მასეცია დაუდიოდი კეფაში მოხდება შენ მაგის გავაი ნახავდი რომ გავაჩავაცხობ რამე შევთავაზებს ერთი ახალი სახე ვინც არის და ვინც აქამდე არასდროს არ ყოფილა შეკრებაზე რა შეიძლება ეხა მომთამაშო თქვა 2-აქში წელს დაიწყო თამაში და ნუ გამოჩნდა რომ აქამდეს ქონდა თამაში თამაშაშანც ქონდა მაგრამ ახლა წელს სტაბილურად ჩაჟდა უკვე და დადებითი რაც შეიძლება ითქვა ამ თამაშეზე ფეხს ძალიან კარგად ხმარობს კაში დამწყონიც კაია და ნუ ტაქტიკურ დარტყმებზე ძალიან კარგად უძღვნის ის პირველი ცუმრობაც კარგია სხვა და შუა ის ფინტი შეტეხვა აქვს წელს გამოჩნდა შაშან 4-5 თამაში და შევა 6 რაღაცა მაგრამ შარშანმა ჩვენ ქონდა გაგებული 2-აკის წყარობი ბევრი აქვს ჯორას 2-აკში და ანუ გონდა გაგებული რომ მხოლოდ იმიტომ არ თამაშობდა შარშან რომ იქ რაღაც პოლიტიკა აქვს ესე იგი ახალგაზრდა მოთამაშეებს ათამაშე სპეციალურ ცოტას რომ მე კონტრაქტი გამოსწყვონ ანუ აცხობ წაიყვანოს და თვითონაც რაღაც გაიფორმონდა ესე იგი მაგით არ თამაშობდნენ თორე შარშანაც იყო ეს ბიჭი მზადრო ეთამაშა პროდეორი კი და წელს ხა საკმაოდ ბევრი თამაში აქვს ნათამაშები 6 თამაში აქვს ნათამაშები წელს 24 ხულა აქ აღებული კაში დარტყმებით. შემდეგ ეხა პოზიციების მიხედვით რო გადავიდა ჯობია ხო პირველი ხაზიდან რო დავიწყოთ. პაპუნაშვილი იმის თქვა მინდა რომ ჩვენი ნაკრებისთვის ძალიან საინტერესო ნამატია და რატო? იმიტომ რომ 15 ფრთის პოზიციებზე რომელსაც ის თამაშობს ეხა ორიაში ძირითადად 15-ზეა ძალიან მცირე არჩევანი გვაქვს ბილად რომ თქვა ხო და ამიტომ საინტერესო ნამატია ამ ორივე პოზიციის დაფარვა შეიძლება პლუს ამას ორიაში ესპოარებში უკვე 10-ზეც აქვს ნათამაშები და მესამე 10 ნომრა და შეიძლება ნაკრებში ასე ვთქვა ავარჯიშო, მეტუმეც იმიტომ რომ ფეხს ხმარობს. გონი ჩვენს 18 წელს. 18 წელს ოსლანდელი ასათამაშია. აა, რაღაც არის მესამე 10 ნომრის როლი შეიძლება მოირგოს რა. არ ვიცი რამდენად კარგი მოთამაშია და გამოადგება ეს სანახავია, მაგრამ ის რო ამ პოზიციის მოთამაშე ჩვენ გჭირდება, ეს ნამდვილად ეგრეა რა. და რაც ჯონ ამ თქვა რომ წინა თამაშს უყურე და ორი აკმა მოიგო გასვლაზე მონდემარსაში, რაც არ არის მარტივი პროდეორში და დიდი დამსახურება იყო მის, იმიტომ რომ ფეხი ძალიან კარგად ითამაშა, მთელი თამაში და კარში ძალიან რთული ჯარიმები გაიტანა რა და მიხარია მის დამატება, მის ნახვა მინდოდა და თან ახლა ფიზიკურადაც სუსტი მოთამაშე არ არის მიუხედავად იმისა რომ ხო დიდი არ არის ხო
მარა ფიზიკურად ესე არის ჩაგრება რა. ხო, კიდევ ანუ ხაში მაინც თქვა თან ჯეთ მაინც შევეხოთ შედარებით ანუ ახალ სახებს, უცნობ სახებს, ამირა შვაგირაძე ანუ იყო ზაფხულში დაგებული. მაგრამ ნუ არ უთამაშია, მის მერე შვაგირაძე მიიღო გამოცდილება შავლობში, ათამაშებდა სხვათა შორის, ორი თამაში მეგონი ძირითაში დაიწყო. კი ბატონო. კარგადაც ითამაშა, ხო, კარგადაც ითამაშა სხვათა შორის და ალბათ ისიც რაღაც მეგონი ამ ეტაპზე მაინც ალბათ თოდუა იქნა პირველი ვარიანტი, მაგრამ რამე ტრავა რო იყოს, რაღაც რო იყოს გადაადგილება. დიდი ალბათობა რომ თამაში მოუწიოს. ხო, კი, ხა, არველი რო ის ობლექსთან, უფრო სწორედ ობლექს 15-დან და იტალიასთან დაიწყებს შემოდგომაში ან სკამზე, მაგრამ რაღაც რო მოხდეს, გვეყოლება და კარგი არ ქფაროს ხა. მისი გამონძახება სიმართლე გითხრა არ გამკურები არანაირად, იმიტომ რომ შავლომში უკვე აქ ეგროლი მორგებული რო თოდუა და ტაბუცაძეს ისვლის პირველ რიგში ეგ არის შემცველი და არა სხვა ვინმე ფთაზე და ამიტომ ძალიან ლოგიკური. გიორგიშვილიძე არის ისევ, დებიუტი არ ქონია, ანუ გაზაფხულიდან არის გაფართოებული დებიუტი არ ქონია და ხა წელს კარგი სეზონი აქვს ბრიუში, ერთ თამაშს გარდა ყველა ითამაშა 80 წუთი და ნუ პროგრესი აქვს. კი კი. ხო, ახლა მე ვიტყვით რა ხა რაღაც ბრიუში შევა დიდი რაღაც ლიდერის როლი არ აქვს აშკარად და რაღაც ის რო თქო რაღაც კომბინაციებს აწყობენ ხა მასე რაღაც ეგეთი და ეგრე ამბობთ არ არის, მაგრამ ნუ ვითარდება, სტაბილურად თამაშობს, უფრო სტაბილური ტიპის მოთამაშეა. ძალიან სტაბილურია, 20 ამდენებს მახსოვს რომ ბურთს ფაქტობრივად არ კარგავს. იქ არის სადაც საჭიროა მიყოლა რაღაც პასი აქვს. ჩემთვის ყველაზე დიდი კითხვის ნიშანი მის შემთხვევაში მაინც დაცვა არის რა. არ არის ისეთი აგრესიული დამცველი ცენტრში როგორც საქართველოს შეჩოული ვარ. ხო, ცოტა უფრო ნაკლებად ხისტი დაცვა აქვს ვიდრე ჩვენ ნაკრებს ეს აქვს ესეთი მიდგომა რა, ნუ შეიძლება თქვა ფიჯელებს არა რაღაცა ცოტა იხალტურან დაცვაში და ეგეთ მზაისე შეტევა კონდეთ რო ამოიღონ და ბევრი ლელო დავდოთ, მაგრამ ჩვენ ნაკრებისთვის ყოველთვის დაცვა ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ამიტომ ეგ რამდენად მოერგება ამ სისტემას ბოლომდე ჯერ არ ვიცი, მაგრამ მის დაძახება ძალიან მიხარია, იმიტომ რომ წელს ფაქტია ბრიუში თამაშა 7 თამაში და ყველაზე მეტი წუთი აქვს ჩვენ ლეგიონერებს შორის პროდეორში ნათამაშები და ამ ხელა გამოცდილებით რო უკვე არის მოთამაშე მისახურებს რა. კაი, კიდევ ერთი შვაგირაძეა დაძახებული, ბექა შვაგირაძე, რომელიც ძალიან კარგად დაიწყო სეზონი ლიონში, საკმაოდ ბევრი წუთები აქვს. ხო, 6 თამაში ითამაშა, 6 თამაში ითამაშა უკვე. კი, კარგად დაიწყო, ანუ ის როლი პრინციპში ალბათ მოვიდა რაც კონტინიუში ალბათ ის სრულად გამართლა, მოგეთ პრაქტიკა არაკლია. ხო, ბო ნაკრებში ნახოთ, ის ნაკრებში იყო ისეთაც ასე, მაგრამ ესე თქვა შეცვლიდან და ესე მიეცა შანსები და ნახოთ ეხა მე ზოგადად არ ველოდები რომ ნახან ჩავარდა ესე თქვა, ნუ ერთათასი მოვიგეთ, საფხურის ტურეს არ შეგვიძლია დავარქვა ჩავარდა, ამიტომ ბირთვის შეცვას არ ველი. ხო, არა, მეგ ლოგიკურია რომ ბირთვის არ შეიძლება, ხომ ტრამვირებული მოთამაშეების გარდა თავისთავად რა. სიმართლე გითხრა, მე ველოდი შვაგირაძეს დაძახებას, იმიტომ რომ გორგაძეს და საღედნაძეს ტრამვიდან გამომდინარე ჭირდება რა მე მესამე ხაზელები და თან მასაც ძალიან კარგი საწყისი აქვს ლიონში, თავიდან ჩაჯდა შემადგენლობაში და საკმაოდ ბევრს თამაშობს და ნორმალურად გამოიყურება, შესაბამისად ჩემთვის სიახლე არ იყო და ესეც მოსალოდნელი ცვლილებაა და შევხედავთ თან ახლა ახლოს გავიცანეთ ლიონში მოგზაურობისას და პირადად გულშემატკივრობ ჩვენი პირველი მორაგ ვესტომარი იყო აფციორთან ერთად. ნუ მეორე ხაში ვინმე არის? მეორე ხაში ახალი სახე ეფრემიძეა. აი ეფრემიძე ადრესი იყო რაგბიობაზე იყო, მაგრამ ნუ თავთავში მოიწესდა. თამაშები არ მიუღია. ხო, ნუ ეგეც რა თქვა ახალი სახე, კოტები ქაუტაძე არაა, როგორც ვიცით, ანუ ჭორები რაღაც, ანუ ესე იგი ალბათ რაღაცა დიდი გათვლა არ აქვს ქოქრილს კოტეზეო. მე სხვათაშორის არ ვეთახმები იმას, რომ ასაკის გამო გასაშვებია კოტე, იმიტომ რომ ხო, არა, ხო, ძალიან მაგარი სეზონი აქვს. ხო, თან კარგი სეზონი აქვს. ხო, და რა ვიცი, მოგეთ ისე იყო, რომ მოგეთ რაღაცა ესე გადაწყვიტა კოქრიმაოდა. მოგეთ კოტი არ იქნება, რაც რა თქმა უნდა, ეხლა ეს თუ შევოთ კოტე. მეორე ხაში ჯავახია ძალიან მაგარი ფორმაში. აი, მაგას მე შევეხოთ, გადავიდეთ პირველ ხაზე. პირველ ხაში სუთიძეა, ხო, ახალი. სუთიძეც ეხლა იყო გამოძახე რამდენიმე გამოძახე. ანუ მეგონი ისეთი ახალი სახე, ანუ ხო, ისეთი რომ ის არ ვიცით მის თამაში ფაქტიურად. ხო, ერთი ტაიმი ითამაშა ლაროშელში ჯერჯერობით დიდ გუნდში და ახალი სახეა თავისთავად. დანარჩენი ხა კარგაძე, ნიურაძე არიან ტრადიციულად. ხო, პირველ ხაზე ანუ დაბრუნდა ჯაფარიძე ჯაფარიძე და აბულაძე და რეალურად პირველ ხაზში მხოლოდ სუთიძეა, იმიტომ რომ ის თამაში გუნჩის გიორგ ვაქნანა ფაქტობრივად ეხა ითამაშა პირველად. კარგად დაიწყებული ძველი არის ჯაფარიძე, იმიტომ რომ ის თამაში დიდი ხანია ნაკრებში. ხო, ტრამვების გამო ძალიან ბევრი გაუწდა მაგას. სოფლიოს სოფლიოს გამოწევა, ანუ აფრიკის მეორე დებიუტი რო ქონდა სუტრამვებით იყო და ანუ აბულაძე დაბრუნდა ნაკრებში ტრამვიდანაც დაბრუნდა. სოფლიოს მეორე არ თამაში. აფციორ კუნთელია მამაიაშვილი ახალიძე ესენი ის. ხო, არა, უკვე რომელზეც ქოქრილმა გააკეთა. ქოქრილის გუნდია ასე ვთქვათ. გენი სიახ
ახლა არ არის აშკარად. კაი, დავიწყოთ მაშინ პოზიციების შეფასება, ანუ ვინ როგორია წესი? ანუ ზოგადად ვინ როგორი ადამიანი სალკეული კი არა, გავიღოთ თქვა პირველი ხაზი, მეორე ხაზი, ესე დავახასიათოთ. ვინ რა ფორმაშია და ესე რომ შევაფასოთ. პირველი ხაზი დავიწყოთ, პირველ ხაზში ესე იგი ყავს ფაქტიურად სულ როტაციის მოთამაშეები. აბულაძე დაბრუნდა, ახალ დაბრუნებული და უკვე მეგონი იწყებს დამკვიდრებას. აბულაძე იწყებს დამკვიდრებას, მაგრამ სიმბოლურში მოხდა. კი, სიმბოლურში მოხდა, სამწუხაროდ ვერ მოახერხა მაგ თამაშს ყურება, მაგრამ პრობლემა მის ისაა, რომ ისეთ შვიდთვიანი ტრავმა ქონდა, დიდი ტრავმა ქონდა, ჩიში მიიღო ჯერ კიდე და იმის მერე ახლა დაბრუნდა და ასეთ ტრავმის მერე ფლადიდელ ფორმაში ვერ იქნება, მაგრამ აშკარად ის უკვე ფორმაში, ხო, ფორმაში ახლოს იქნება ფორმის პიკთან, უკვე იმიტომ რომ რამდენიმე ტური ითამაშა და აი ეგ არის, რომ აბულაძეც კი ალბათ ჯერ ისეთ ტოპ ფორმაში ვერ და დანარჩენი პირველი ნომრები მამაიაშვილი და ახალაძე უკვე როტაციის ბურჯები არის. ხო, ანუ ნუ რა თქმა უნდა სხვაობა არის მათ შორის ის, რომ ახალაძე არის კლერმოში როტაცია და ცოტა აქვს ძალიან ხოთაშვილს ეთყობა მან არის, რომ მამაიაშვილზე ისაა საინტერესო, ალბათ მოწონს კონკრეტულად ქოქრილს ეს მოთამაშე, იმიტომ რომ რაღაცაში მაგაზე მეტი სტატუსის პირველი ნომრები არის. საკმაოდ არიან, ხო, გინა პროდეოშიც რო ავიღოთ არიან, ხო, ახან ახალგაზრდა ეთყობა, არ ვიცი, ხო, მოწონს ფაქტია და ახალაძე, ანუ კლერმოში რო როტაცია რა, მეორე ეხა დაბრუნდა ვიღაცა, ანუ პირველი მეორე ნომერი იყო, ეხა შევა, ნუ მოკეთ როტაცია, ანუ ძირითადი ბურჯი არ არის. ახალაძეს ერთ ძალიან კაი თამაში ჰქონდა, რაც ორილორდადო 15 ტრიანში კარგად ითამაშა, მაგის იქით ეს გამორჩეული თამაშები წელს არ ქონია. ნუ ზოგადად ხე კლერმონიც თქო. მამაიაშვილზე რაც ვიტყოდი, ორი თამაში მაქვს მისი ნანახი და გამორჩევა აშკარად აგრესიული ბოჭებით. აი ხას ჩქარა წევს ძალიან და ცდილობს რომ ვინც ბურჯს იღებს ის დააკლას, ასე ვთქვათ რა, სულ არ გამოდის, მაგრამ შეიძლება ეს მოწოს მასში რომ აგრესიულ დაცვას თამაშობს რა. ბოლომდე არ ვიცი, მაგრამ შევხედავთ. ეხა ყველა მოთამაშისთვის ეს ტესტები ისეთი კარგი შესაძლებელი პარამეტრი იქნება, რომ მეტ თამაშობლებში. ცუდი მდგომარეობაა კვაჭებში, ნიორაძე პროდეოში თამაშობს, თან ბოლომდე ძითადი არ არის რა, ანუ რაღაცა ესე იბზვის მოკეთ. სულთიზეზე ვთქვით, რომ ძალიან ახალგაზრდაა და ნუ კარგაძემო ბოლოს ტურებში დაგარგა ადგილი. არა და დასაწყისში ხო, თითქოს ყველა თამაში თამაშა და მეგონი ის დაბრუნდა, ის ავსტრალიელები დაბრუნდა, კვაჭი დაბრუნდა და ხო, რა თქმა უნდა გაუჭირდება უკვე, მაგრამ ნუ მაინც პრაქტიკა ქონდა, ნუ ბოლო ნახევარი თვე ან ერთი თვე პრობლემა აქვს, მაგრამ ნუ ანუ ეს ვთქვათ, ერთ-ერთია ვისაც რაღაც გამოცდილება აქვს დონეზე თამაშში, ანუ ერთ-ერთია დღეს და ნუ ზოგადად არ არის ხა ამ ეტაპზე, არა მარტო ხა ნაკრებში, ამ ეტაპზე პრობლემური პოზიციაა რა, არ აქვს არჩევანი ფაქტიურად. აი ხა პირველ და სამ ნომერზე ალბათ რომ ურჩები ცოტა მერე ვილაპარაკოთ, კიდე ვის გამოძახება ვთქვათ ეს შეიძლება, მაგრამ კვაჭზე ასე ვთქვათ, ვის დაიმატებდით ხო? პეტრიაშვილი იყო. პეტრიაშვილი საერთოდ ყავდა საფულში ხო და საფასში გადავიდა და ანუ წასაგებ თამაშებშიც არ დაუყენებია. ხა და ანუ ხა პეტრიაშვილს მაგრამ ცუთიძეს დაუძახეს, მაგრამ მარტივი რა ხა ერთხელ ერთსა და მერე მეორეცადა და შემდეგის ეცოდინება ვინ როგორ ვარჯიშობს მაინც რა და როტაცია გააკეთე ხა პეტრიაშვილს და ცუთიძეს შორის და ამ ეტაპზე არანაირი სხვაობა რეალურად არ არის, შეიძლება მომავალში იყოს, მაგრამ ეხლა არ არის და აი პირველ და სამ ნომერზე კიდე შეიძლება ვიღაცა მოთამაშეების თქმა რომ აი რატო არ არიან რაღაცა და კვაჭზე არ გვაქვს ეგეთი არავა. კი, სამწუხაროდ. ხო, სამ ნომერზე რა სიტუაცია, ანუ ჯაფარიძე შეიძლება გამოსწილია, მაგრამ ნუ პოლიციებს უტრავა აქვს, ამიტომ ეხა ეს ჩამოყალიბდა თქვათ რა ვარსლოვად. კუთელიას ნუ სუთა როტაციის ბურჯია, ეხა რო დაბრუნდა უკვე ყველა ლაროშელში უკვე მეოთხე ბურჯია რეალურად, ანუ იქა ორი თამაში აღარ არის, სკლავი არის, მე კოლომბი და მეოთხე, მაგრამ თამაშები აქვს, ანუ ისე ხვდება იმას, რომ და თამაშები აქვს. ნოემბრი, ნოემბრის ტესტისთვის თვითონ ფორმაში იქნება უბრალოდ, ხო, რაც მის პლუსებს და მინუსებს აქამდე არა ერთხელ გვისაუბრია და იგივე არის რა, ხა ერთ კვირაში და ორ კვირაში არაფერი ვერ შეიცვლებოდა. პირველ ხაზი ჩვენი ალბათ ერთ-ერთი ყველა ზუსტი წერტილია. და მესამე ბურჯი არის აფციაური, ხო? ნომერ 5 როტაციის ახალი გადაშურია ტოპში. ისიც ამის თქვა როტაციის ბურჯია. ხო, ის პროგრესირებს ხათაშორის, ან წინა წელს ძალიან კაი პერიოდები ქონა გრენობში, წელს ლიონში განმოვიდა და ეგრევე როტაციაში ჩაჯდა, მაგრამ ეხა ლიონის წამყვანი მოთამაშე და იმასთან ძალიან შორს არის ჯერჯერობით და იმედია ჩვენ პირველ ხაზის მოთამაშეებს მომატება ყველა შეუულია, მაგრამ ნოემბრამდე ესე ვერ მომატებ ხო და ეს არ მოხდება. ხო, ერთ-ორი წელში და სოფლიოსთვის შეიძლება უკვე კარგ ბურჯებად ჩამოყალიბდნენ და კარგ ვაჭებად, მაგრამ ეს ნოემბერში ეს არ გვიშველეს. ხო, მეორე ხაზში, რა თქმა უნდა, მეორე ხაზი ისე პრობლემა პოზიცია, ნუ ფაქტიურად არ გვყავს სოფლიო სტანდარტის გაბარიტების, ну фактор там მაღალი დონის, ანუ ესეთ ფიზიკურად არყოს ეგეთი მეორე ხაზელი, მოგვიწევს ესე ვთქვათ, ну რა ის ყოს იმათ ხო კარგი არ მოვიდა, მე ახლა ძალიან კარგი ბიჭია მიხეილ ბაბუნაშვილი, ხო, მაგრამ გაბარიტებში, მაგრამ ნახოთ როგორ ითამაშებს. ახლა ნებისმიერი მოთამაშისთვის შანსია ხო ესეთ ტესტები. ხო, დაუნიშნოთ მაინც რომ ჯაიანის ულთამაშობს. ჯაიანის ულთამაშობს, ჯავახია ძალიან კაი ფორმაში. ჯავახია ძალიან კარგი, ჯავახია გამოჭი, ჯავახია ძალიან კარგი ფორმაში. არ ვიცი რა რამდენი ველო აქვს ზუსტად და 4 დადო ამ სეზონში.
მე სხვა ჩორის ფიქრობ რომ ჯალაღონიასთან ერთად ლიდერობა უნდა შეითავსოს ივანიშვილმაც იმიტომ რომ შავილომის კაპიტანია უკვე სოფლიოზე იყო ითამაშა დანარჩენი მესამე ხაზელებიდან ალბათ ყველაზე ერთი მნიშვნელოვანი როლი ჰქონდა რა და ამიტომ მას უწევს რო დაეხმაროს ჯალაღონიას რა ხო და მან მოკეთ ახლა მარტივია როცა შეხედე როგორი რომ ესენი არიან ახალგაზრდა მოთამაშეები ხო ნუ პრინციპში ახლა მესამე ხაზი 25 წელი არა კარგი ასაკია როცა ნუ ორი ლიდერი აღარ არის და მე ვიტყოდი
მესამე ხაზი რა თქმა უნდა რანგში გადავწყვეტ პოზიცია და თუ ამბიცებს აქვს რა ამბიცია ხო რა თქმა უნდა ყველას უნდა ქონდეს ამბიცია რომ შენზე კარგი ვიცარ იმას გაეჯიბრო აჯობო ხო ეს სპორტის არსი ამბიცებს ა ყველა ვინ ჩამოთვალეს საერთოდ ყველას მიეცემა შანსი რომ აი არ გვაგზობინონ მათი ნაკლებობა უსაღენაზეობა და გორგაძე გორგაძე ნახოთ აბა როგორ გამოიჩენთას მაგათვის ძალიან კარგი გამოცდაა ხო ნუ იმიტომ რა თქმა უნდა ხა საღენაზე გორგაძე ყოფილიყო ბევრის როლი შეიძლებაოდა დრო შეიძლებაოდა და ეხლა უკვე მიეცემა შანსი შემთთვის დიდი სიურპრიზი მამთავრიშვილი იყო იმიტომ რომ ვერ მივხვდი საიდან მოხდა ნაკრებში მაგრამ როგორც აღმოჩნდა შალომში დაბრუნდა ხო ის ხო და ეგ ყველაზე უცნაურია იმიტომ რომ ანუ კაცი წავიდა პენზაში თო წავიდა საერთოდ რუსეთში ხო ანუ იქ აუთამაშია საერთოდ რა ვიცი იქ რასაკეთებდა დაბრუნდა და ნაკრების შემადგენლობაში მოხდა გამოვშტერდი ანუ მართლა კაცი წავიდა ანუ არაფერი არაფერი დაბრუნდა და ნაკრებში ანუ ხო ხდები ანუ იქაც ისევ შალომში დაბრუნებულა ანუ იქ აუთამაშია საერთოდ და ვერ გავიგე ანუ რა კრიტერიით მაგას მე შევეხევით ანუ მაგთებას ხო ცხანოვრებში ტრადიციულად ეს არის ნუ იქაც არის საკამათო და მაგთებას თქვით რომ თალკი შევეხევით საკამათო მოთამაშეებს ხო ხაში ეს თამაშობს ძალიან კარგი თამაშია ნუ გელა ისე თამაშობს როგორც თამაშობს ნუ ხო გელა არის თავისი 10-15 წუთი თავისი კარიერის ალბათ არ ვიცი 85% აქვს გატარებული როგორც ხო 10 წუთი რაღაცა ხო სკამის 9 ნომერს და ა სკამის კიდე სხვაობა სკამის არის როგორი რა მეიცი რომ სკამის არის მაგეთაც როგორც კლასიკური სკამის 9 ნომერი მაგეთაც არის რომ პირობითად ვამბობ თამაში თქვა 20 თამაში ამ 20 თამაშიდან 8-9 თამაში ძიითადი ზოგი წასაგები თამაში ზოგი ისა მარა 8-9 თამაში ძიითადი და გელა სტატისტიკა არის დაახლოებით ყოველთვის როგორი იცი 9-1 ან 9 თამაში 1 ძიითადი აი აი ის დიდი ხო ანუ სხვა ტიპის ანუ ხო ხვდება იმ გააჩნია იმ ზოგადად გელას პრობლემა არის ისო ძიითად შოცა ძანუჭის თამაში უფრო არის ალბათ შეცვლაზე რაც დაღლიზე რა აფეთქება რაც ამ მაგის ხანობე თან პერანძია მესამე 9 ნომერი ხო პერანძე კარფორმაში ანუ მაგან მომატებული აქვს და მაგრამ ყველა შავილომის მოთამაშე შეიძლება ერთ ეგვეს თქმა და აღარ გამეორდებით რომ შავილომს ჰქონდა 4 მოსამზადებელი თამაში აქედან 4-ვე იყო საკმაოდ სუსტ გუნდებთან ჩვენთან შედარებით და ეს არ არის საკმარის. ანუ ეს ყველა შავილომის მოთამაშეზე ხო ცელდება რა, მაგას ვერაფერს ვერ ვზოცავს. ხო, მატკავას ნუ აშკარად პირველ რიგში რა თქმა უნდა იმ მატკავას მით უმეტეს ეხება ეს პრობლემა რომ თქვა ამბიცია, მაგბიცია და გასვლა რომ რაღაცა ნუ არგი მოთამაშე ლიდერი უნდა იყოს ნაკრებში და რაღაცა და პრობლემაა ჩარჩა აქ და სერიოზული პრობლემაა. თან ხო, თითქმის წავიდა და ვერ წავიდა და ხო, რა ვერ გავიგე. მაგრამ თედო უკვე ორი აქში როგორც იქნა წლების მერე იპოვა ბედნიერი ხო, ძირითადი. შენი და თედოს ბედნიერება დაემთხვა ერთმანეთს, ორიაკი. და ნუ საკმაოდ კარგი თამაშებს ატარებს, მაგრამ ნუ ორიაკი თამაშობს ხო იმას, რაც რასაც თხოვს ორიაკი, ხო, ფეხის დარტყმა, ისე ფეხის დარტყმა და ნუ რაღაც მარტივი პასები შენ გვერდზე ყოფს ეხა, რაღაც ეხა ორიაკის შეტევითი სქემა 10 ნომრის გან მოითხოვს იმას, რომ შენზე ახლოს დგოს მისე კაი პასი მეტი არაფერი ისე განსაკუთრებული, ხო. შეიძლება მაინც ძალიან ძალიან ხო, პრაქტიკას თავისთავად მნიშვნელობა აქვს ეხა. აქ უკვე ძალიან წლები მაგის პრობლემა ქონდა თუმცა ეხა მიიღო როგორც იქნა და ნუ ხა რამდენიმე თამაში კარგი ითამაშა ნამდვილად და ეს მიხარია და იმედი ეგრე გაგრძელდება მისთვის მთელი სეზონი და ჩვენც ნაკრებში გამოგვადგება ხო ფთებზე მოკეთ შვანგიძეზე ვახსენეთ თოდუა იქნება ვეტერანი და ალბათ მოუწევს მას თამაში და რა თქმა უნდა ტაბუცაძე ესენი აღმშეთ კიდევაც ხო და შავილომის თამაშია ყველა ხო ანუ მაგაც ხო დიდი არაფერი გასახიერელი და ცენტრშიც ეხა ხო ნუ აღნიშნე შველიძე შველიძე კვესელაძე კვესელაძე თამაში ბოლტურები თამაშობს ხო კე ჩაჯდა ეს ხათაშორის დაემთხო ჩვენ ვიზიტს ლიონში და მაგის მერე დაიწყო კვესო თამაში ეს ფეხბურთელები ვიყავით ხო მოტივაცია მიეცი კარგი ხო ნუ ახაც ჩვენი ესეთი დიდი დანაკლასი გრძელდება რომ როგორც მესამე ხაზში ახაც ვთქვით ლიდერის გარეშე ვართ რა და ამ პოზიციაზეც და ახაც უნდა ვიღაცა წამხა ხო ნახოთ ალბათ კახოიძე მიიღებს შანსებს თაფლაძე რა თქმა უნდა ახალებს ვითო პირველად მიიღებს ხო ითამაშებს მათი თამაშებს უკვე თამაშია კუკუ ეს უფრო ბევრად უფრო პრინციპული თამაშებია უფრო ეს იტალია არის პრინციპული ვიდრე იყო ზაფხულში და ნუ ხა ეგ რომელი დადგება და რომელი ითამაშებს მაგ თამაშს დიდი მნიშვნელობა აქვს. კაი, მოკეთ ეხა სამბერის საყვარელ თემას შევეხოთ. რატო არა? რატო არა რუბრიკა? ვიღაც რატო არის? რუბრიკა რატო არა? ხო, ის რატო? სპეციალურად თქვენთვის. აი დავიწყოთ რატო არ არის პირველ რიგში დავიწყოთ გასაკუთრებით რაც მოხდა პირველ დავიწყოთ ეს არის ალანია სარყოფნა ალანია რომელიც რა არის ცი რატოა გასაკვირი გასაკუთრებით რატოა გასაკვირი თორე ხა ყოველთვის შევა ვიღაც ამოვარდეს და იმას და თვითონ ქოქრილმა დააწინაურა კი ბატონო ანუ ის კი არ იყო სხვა წვეის ხელში კი არ იყო ისა თვითონ დააწინაურა საფხულში ესე იგი მიცა თამაში ძითად იაპონიაში და კარგად ითამაშა და მე ავსტრალიაში ცხოვრობდი ავსტრალიაში იაპონიასთან მოვიგე ორი ტესტი მიცა ძირითადის ეხა ტიერ ერთსა ხო გაუვის კანო არ მოვიდებია კანო სულ იყო მესამე
ვარიანტი ხო ალანია და მიცა და პირველი ესე ვთქვა თუ აი პორტუგალიასთან ფინალიდან მოყოლებული პირველი ესე ვთქვა კარგი თამაშებია აი სწორედ კოგრელის დროს მქონდა ალანიას და მოლონელად ჩახსნა და პერანიზია ხო პერანიზე მე გავუშვი პროგრესიას და მომწოს არის ცნობილი ბოტალი გასაკვირი თვითონ კოგრელის მიდან გამომდინარე რომ მოთამაშე მომცა თვითონ მიცა შანსი და იმ მოთამაშემ კარგად ითამაშა რატო არ დაუძახა ხო ეგ ამ თავარი ფაქტორია იმასაც ვერ ვიტყოდ ცუდი სეზონი და ცუდ ფორმაში და მაგეთო იმ დრო კარგად თამაშობს ხშირად თამაშობს ველოებსაც დებს ველოებსაც დებს სხვებსაც ადებინებს და ხა რა უყურებ ხოლმე ამ თამაშებს იმიტომ რომ რეაქში ბევრი ქართველია და საკმაოდ მომწონს რა და ალბათ მან ახსნა ის არის რომ პერანიზესთან იმდენად დიდი დრო დაყო და იმდენად იმუშავა უკვე როგორ ჩავლავში რომ რაღაცა ფროენდო მარა გეტყვი ეგ პრინციპი რაც ქონდა ლევან მაისაშვილს ნებისმიერ ეგ ზოგად წვენს პრინციპი წნელს ურჩევნია ეს მოთამაშე რომელსაც თვითონ ხედავს და იცნობს ნებისმიერ 50-50-ზე სიტუაციაში ხო მან და არ არსებობს კითხვა. ეს არის, რა ვიცი, ყველა მსვლელი, არ ამარტო რაგში, ზოგადად ყველა სპორტში ასეა. შენ რო იცნობ მოთამაშე, რა თქმა უნდა, მოთამაშე რომელსაც ხედავს, იმ პირადობას მიანიჭებს. ეს არის 2-2-4. ხო, ეს ჩემთვის ყველაზე დიდი კითხვისნიშანი არ მაქვს პასუხი. მე პირადად ალანიას აუცილებლად წავიყვანე ამ სამოთამაშეში, სავარაუდოდ გელას მაგივრად. Ну, აი ამაზე სხვა შეიძლება, აი ჟურნალისტი თუ იმეზე უნდა დაუსვას კითხვა, რატო არა? აი ეს ისეთ შემთხვევაში ზუსტად რომ მართლა საინტერესო იქნება მისი პასუხი. კაი, ეს მყარი რატომ არა არის? ხო, მართლა საინტერესო ხსნელი იქნება რა. ხო, კიდე გასაკვირი არ, რა თქმა უნდა, გასაკვირი რა ჩენალში მამამთავრიშვილი ეს ადამიანი რომელიც ავიც ამდენიმე თვე. ანუ ასეში ჯერ მე რა არის, იცი, კიდე რა სასწაულში და განაცხადი. ანუ შენ რა, ასე თქვა, გზავნის უშვებ გინდა გუშემატკივრისთან, გინდა წველებთან. როცა შენ მიდიხარ რუსეთში, შენ უშვებ, ასე თქვა, მესიჯს, რომ მე წავედი რაღაცა ფულის საშუალებით, რაღაცა მინდა ლაითად ვიყო. მოკლედ დიდი ბიზნესი აღარ მაქვს რაგში. ამას ნიშნავს რა. ახლა ეს არის, როგორ თქვა, დიდაჩიო ტიპია მოთამაშე და აქ უბეს და რაღაცა წავიდა რუსეთში, გასაგებია. ლოგიკურად, რა თქმა უნდა, იაშაღაშვილი წინ უნდა ყოფილიყო სელექციაში, ლოგიკურად ვიგვიძახი მე. კი, გეთანხმები აბსოლუტურად, იმიტომ რომ იაშაღაშვილი თამაშობს ლელო ეს ვერ ვიტყვი ჩემი პირადი გადმოსახედიდან რომ ის ისეთი მოთამაშე რომელიც ხა დღეს ნაკრებს გაძლიერებდა მაგრამ აი რო შევხედავ მეც აუცილებლად იაშაღაშვილს გამოვიძახებდი უფრო ვიდრე მამამთავრიშვილს მამამთავრიშვილს საერთოდ საიდან მოვიდა ვერ გავიგე ასე ხო ანუ თან მე რა ის კოქრილიც იცნობდა საიდან რო ავიცი რო ჩაგვიდა ევროპაზე მე მგონი ხო არიყო მე ევროპაზე არ მახსოვს შენ საიდან არ ვიცი ხო რაღაც უცნაური არა მაშინ არა არიყო არ მახსოვს პლუს მაგას ეგ იაშაღაშვილია ვთქვა ეგ ბურდულიც თამაშობს წელს ასე თუ ისე თავის და უფრო სხვა შავილომის მოთამაშეებს მოველოდი თუ ამათ არ გამოიძახებ და ვინც ითამაშა რა ეს სეზონი მიხვდი და მამთავრიშვილი ის კონტექსტიდან ამოვარდილი მოთამაშეა თითქოს ხო აქვს ალბათ ამას თავისი ახსნა მაგრამ ჩემთვის რთულია მიხედრა ესე შორიდან რა ხო მოკლედ ლეგიტიმური კითხვა ყველა ორენჩი იაშაღაშვილი რატო არა პრავების ფონზე ერთიშოლად უხდები ანუ ეს კითხვა დაიბადება სხვა მეტი ახლა ისეთი სხვა ისეთი ახლა რაღაც ესეთი არ მახსენდა ვინც არის ახლა გულშემატკივრებს აუგზოთ გოგიჩა შემთხვევა რომ პაუზა აქვს ნაკრებიდან აღებული თავისი გადაწყვეტილება თუ იგივე არის პაპიძეზეც რამდენადაც ვიცი რომ ეს პოშირო არის მართლა ეგ იმიტომ რომ მქონდა პაუზა მქონდა თუ აღებულიო აქ თუ თავის გადაწყვეტილები და ხა ლოგიკურია ეგეც მაგაზე არავარ დაწუნ რუსიაც იქნებოდა ბაბა ხო მაგრამ ნუ ჩემა ფრაგმა კოლეგებმა რაც მითხრეს გოგიჩა კარგ ფორმაში სულ თამაშია კარგ ფორმაშია ხარაიშულზეც ხო არის რამე ხარაიშულს ფოტოშოპის კარგად სულ ხარა წელს გამოშთება ხა მაგაზე მართლა არ ფიარგომიქია ხა ხარაიშული როგორ ამა ის ხარაიშული ხა ყავს ესეთი ბურჯები ხა სიტყვაზე ყოფილიყო ხარაიშული ჯაფარიძის ნაცვლად არც არაფერი ხო აზე ხა ვინა სიტყოდა რატო ეს არის ანუ ესა დააყვებთ რა ვიცი ხა თანაბარი არჩევანი ანუ ვიღაცა შევე ის ურჩენულეს ან დღეს ეს არჩევნია ანუ წელს ანუ ხო ზოგადად ხა კლუბის ხრი რო არ იყოს ვიცი ანუ რაღაცა უფრო მიიღო სტატუსი ანუ რაღაცა მესამე ორ ნომერზე გადავიდა იმ ლასტიკში ძალიან ხშირად ზის კამზე და ხა იწევს აი ერთად ცენა თამაში დაიწყო მაგალითად და მოიგეს ჩახედე იმ ექსელში ხო გამოგიგზავნე ეს ექსელი მაქვს და კვაჯზე ეს არის რაც არის ერთადერთი აქ შეიძლება თქვა რო თქვა რატო არის შალვა მამუკაშვილი და ასე შემდეგ ოცელი გვარდია მარა ეგ უკვე რაღაცა ასაკის თემა არის შალვა შალო უკვე შალოში წაღარიყო ძირითადად იმაში რა ქვია ქვათაძე იყო ძირითადად აქ სხვა მოთამაშე ისეთი არავინ არ არის რა გადავიდეთ მეორე ხაზზე და აქ ალბათ ერთადერთი კოტე ეს ხო არა არა არავინ მოკეთ სხვა არ მახსენდა ხო არა ეხა ხაშვილი არის ხაშშიც ეხა არავინ არა რატო არ არის ეხა ის რაგვევი თამაშობს მაგრამ ეხა რატო არავინო არავის არ უკითხავს რაგვევი ხო რაგვევი ძაღ ხშირად თამაშობს მაგრამ ჩემი აზრით ხო კომენტარს ასე არ გადავაწყდი ანუ ბევრზე გადავაწყდი დიდი ათის მოთამაშეებზეც რა ეს რატო არ არისო მაგრამ რაგვევზე მართლა არავის არ უკითხავს რა რა არ
არავი რატო პატარაო ბირში მე არის აქიდან წასული მისი ოჯახი და ეთქობა ეთქობა არიცია სიმართლე ხა მის ერთ თამაში მაქვს ნანახი და რო გითხრათ ეხა რომ დიდი რაგბის თამაში მას წესს უნდა გაუჭირდეს საერთაშორისო დონის თამაში მას ძალიან უნდა გაუჭირდეს ხო რაღაც დონე არის პროდეორი უკვე და ანუ რაღაცას ნიშნავს პატარა და თან ძალიან ბევრ თამაშობს რა და ხო აი არ ვიცი რამდენად აქვს იმის უნარი რომ კიდე ერთი ნაბიჯი გადადგას ამიტომ არ მიყურს მისი არ გამოძახება მაგრამ შევხედე ნუ ხასში ზოგადად ეხა ისეთ სიტუაცია გქრო ეხა მე არ ვიძახი რომ ეხლავები დასახებელია მაგრამ დაკვირვებას იმსახურებს რა პროგრესს ხო პროგრესს როგორ გააგრძელებს იმის და იმაზე იქნება ხო ხა მეც ვაკვირდები ანუ ჩემ ყურადღება მიიქცია აშკარად და უყურებ და უყურებ და ნახოთ რა კიდე აუცილებლად შევხოთ მელიქიძის თემას აი ეგ უნდა მეთქვა რა სხვა შორის თუ ისე ანუ ეს მელიქიძე აქამდე არ იყო იმიტომ რომ მაისას და კონფლიქტი ქონდა და ეხა გაგრძელდა ეს კონფლიქტი ხო და მე ასო ვიცი ანუ აი ზოგადად როგორია მეიცი არ არის აუცილებელი წინაცვლთან კონფლიქტი რაც იყო გაუგებრობა თუ რაც იყო არ არის აუცილებელი როცა წინაცვლას აქვს რაღაცა თავის სტანდარტი სიტყვაზე და თუნდაც საქციელში და ქცევაში ხო რომ ეს სულაც არ არის აუცილებელი რომ იზიარებდეს ახალწლული და სულაც არ არის აუცილებელი ახალწლულმა გამოიბაროს წინაწლის წენა რაღაცა. უხდები ანუ და ეგ საინტერესო იქნება ჩემთვის კითხვა, რა ვიცი, აუცილებლად კითხავთ კონკრეტს თუ განიხილოს რომ გადატვირთვას, იმიტომ რომ რატომ უნდა გამოიყოს ფილმა მაისაშვილის ისო ხო? მან ეხა ერთი საი რომ მელიქიძეს ტრავმა ქონდა და ეხა ბოლოში დაბრუნდა რეალურად და რამდენიცვის სია მანამდე იყო უკვე შედგენილი ნაკრების და შეიძლება ეგ თემას ყოფილიყო ფაქტორი. მელიქიძესთან ერთად გვაკლია აბრამიშვილი და ტრავმები თავისთავად ტრავმა აქვს მას და მაგეთ თუ არ არის ვერ იქნებოდა უბრალოდ შემოდგენლობაში. ხო, ნუ 9-ზე ვისაუბრეთ, 10-ზე ვისაუბრეთ. ერთადერთი ვინც არის რომ შეიძლება და დაძახებული ყოფილიყო ჩემი აზრით ეს არის ხორბალაძე, რომელსაც ასევე ტრავმა აქვს. ანუ ამაში როგორ იქნებოდა? ხო, მაგას ვიძახი, მაგის თქმა მინდოდა რომ ტრავმა აქვს. ლიონში იყო და იგაიგო და მაგის თქმა მინდოდა რომ ლიონში იყო. ხო, მოკეთე რომ დავითვალოთ ჯამში გამო ზორი კაციო რატო არ არის რაღაცა ისეთ საკამათო პრინციპში ჩემი გამოცდილებიდან და ჟურსაც აქვს დიდი გამოცდილება. ხო ბურჯებზე იყო ეს რატო არ არის ყოველთვის ახლა რავი ხუთ კაცზე და ერთს დავამატებდი რომ ძალიან სამწუხაროა ესეთი ძალიან ცოტა რატო არ არის რო არის რა ეგ ნიშნავს რომ კონკურენცია არა დიდი არჩევანი არჩევანში კონკურენციაში გაგვიჭირდა უბრალოდ რატო არ არის ჩვენთვის იყოს სულ ყოველთვის რაღაცა საღადაო ფრაზა ამ შემთხვევაში ორივე რატო არ არის არის ძალიან მართებული ალონიას და არა შეიძლება მაშინ ისიც ლეგიტიმური იყოს შეიძლება იყოს რაშუაში ანუ შეიძლება ადრესი უბრალოდ მოყვა ამას რომ ყოველას ის დადებას გადაობა იყო, იმიტომ რომ ხშიად რა თქმა უნდა იყო ვიღაცაზე ლეგიტიმური და ვიღაცაზე რა თქმა უნდა ზღაპარი იყო, ხო? მე ხაი, ეხაც ჟღენს რო ახსენებ ჟღენტი რატო არ არის მაგათთან. ან რო იყვიან ბუკა რატო არ არის, ეგ არ არის რა. ხო, ბუკა უკვე ვიცი რატომაც არის. არის მიზეზები, იბა დაავთავრა კარიერა ბუკაბაც ჯერჯერობით ის არის პაუზა აქვს აღებული რაგბიდან. ნუ აი ესეთ რატო არის ფორმი და ფეკუთნის ასე და ასე შემდეგ ამ ძალიან ერთეული მოთამაში არის. არა, ხო, ეხა. და ამ შემთხვევაში ორია რა, ალბათ იაშაღაშვილი და ალანი. მოგეთ მე არ მახსენდება წვლილი, რომელსაც ეგეთი რატო არ არის არ ყოფილიყოს. აბა აი ა ეგრო არის რა, ანუ ეგრო ბევრია მაშინა გაქვს. მაშინ ნახე შე რომ ახლა ბევრი ყავდეს. ეხა ორი ყავს და ნეტა 1-20 ყავდეს რა და მეტი. ანუ არჩე ეხა ნიშნავს რა, ეხა ზოგადად ეხა ლეგიონერების 22 ლეგიონერია ჯამში 11 ტოპიდან და 11 პროდედან, ხო? ეხა აი ტოპში ძალიან ჭირს სათამაშო დროები რა და პოზიციებში ძალიან შეზღუდულები ხა. პროდეუში 23-24 მოთამაშე თამაშობს ყოველ ტურს. ყველაზე ცოტას, მაგრამ ტოპში ლიონის არა სხვადასხვა ზოლიგოთ აი ძველი დრო აი ეს რა მაინც ტოპშიც გაზდილია ნუ პოზიციის რაოდენობაც დროც შედარება ანუ მე ხა მე ვიძახი იმ ტესტების მოლოდინში რაც გვაქვს ახლა ხო და რა ზუსტად შეეხე საინტერესო თემას ანუ მოკლედ შეო რას ველოდებით ტესტები და რას ველოდებით ახლა რა თქმა უნდა მოდი ხა პირდაპირ ვთქვათ როცა შენი სამი ძალიან ძლიერი მოთამაშე არ არის და ისე შეზრული ხარ შენ არაკავს ახლა ძალიან ბევრი ტოპ მოთამაშე რა თქმა უნდა ხა შენ არ ვიცი ხა მაგროგომს როგორ თქვა რომ მოგე რა თქმა უნდა მოსაგებად გავალთ და უნდა გავიდეთ და რაზია ლაპარაკი კითხვა არ არსებობს მაგრამ წინა იმით რო აიყო პასტა ფუძის რო შეაფასო რა თქმა უნდა ფავორიტები ნუ აშკარად ზელანდია და იტალია კითხვა არ არსებობს ხო ნუ თან ახლა კოკლელი ძახ ჩვენ მომზადებით სოფლიოსთვის ჩვენ ვაშენებთ გუნდ სოფლიოსთვის მაგრამ სულ იქვე დასცენს რომ ჩვენ ახლავე გვინდა მოგება ეს მენტალიტეტი მას აქვს და ამას იძახს ყოველთვის არა მოსაგებად გავალთ ხო მაგას ახი მე ხო არა ახლა ეგ რამე შანსი თუ იქნა მოგების ეჭვი არა მაქვს რომ მიაკვდება ყველა და ისედაც ყველა თავის თავს დადებს მოედა ძალიან კარგი 15-ით მოდის ანუ ბევრი კარგი მოთამაშია იტალიას ნაკლები გუნდი კი არა ხო ამაზე ერთადერთი არის იტალიას შოთამაშებელი გუნდია სავარაუდოდ და მაგაც შეიძლება გუშველოს ანუ ეგ ჩובה რა ჩובה იტალიას შოტლანდიას უელსს იმას ჩובה შემოუგოს ხო და ნუ იტალია ხა ძალიან კარგი პერიოდი აქვს იტალიას აღმავლობის პერიოდი რაღაცა დალესნები ძალიან უნდა თუ ის პათოსის გაკეთება ხო მაგაც ანუ მანდ ხა ერთი ნიუანსიც არის ხა იტალია საკ
საქართველოს შეხვედრაში, ხო? იტალიისთვის უფრო მეტად მოსაგები თამაშია, ვიდრე ჩვენც, იმიტომ რომ ჩვენთან რო ფეხი აუცდეთ მაგათა წააგონ, ხო? აი, ბარსა გამოგდო მერე 6-0 და რა გიდათო, ხო? ანუ იმათვის უფრო დიდი მნიშვნელობის, ეს არ ნიშნავს ჩვენთვის არ არის მნიშვნელობის, მაგრამ ჩვენთვის თუ არის პირობითად 90%-ით მნიშვნელოვანი, იმათ თუ არის 100%-ით, რო უეჭველი უნდა მოიგონ. და ეს უფლება არ აქვს. ეხა ეხა მართლა არ აქვს ეს და ჩვენ როგორ ვართ, იცი აი ჩვენ შეგვიძლია როგორ იცი აი თუ რაღაცა პირობითად თვალთ ავსტრალიის სავით სცენარი წავაგეთ, აი ყოჩახ ბიჭებო, რაღაც ახალგაზრდა ბიჭები გავედით, ადლელუებს დავდეთ. ლიდერების გარეშე წინა თამაში მოუგეთ. იქ რო ისა, ხო ასე ხარ. წინა თამაში მოუგეთ, ეხლა ამათმა მოგვიგეს, შემდეგ შენ მოვიგებთ, რაღაც ეგრე შემოატრიალებთ. რა თქმა უნდა, შენ თუნდაც ყავდეს ის სამი როგორიც ხსენ, რა თქმა უნდა, მაშინაც ფავორიტი, რა თქმა უნდა, იტალია იქნებოდა, იტალიაში ყოველგვარი კითხვის გარეშე. უბრალოდ მეტი შანსი გვექნებოდა. ხეგე, ეს ის მოთამაშია, რომელიც წვეის რა მოვიდა. შანსი, იმიტომ რომ ახლა არც გორგაძე არავის ნაკლებია რა იქ თუ მეტი არა და ფიზიკურად ახლა საგინდასაი დომინანტი ტიპი მაგათ არ ყავთ. ხო და აი სადღაცა მასე დეტალებში თან თუ გავითვალისწინებს რომ ცოტა იტალიას მე ავიწყ შევეცეს გაიცოს, მაგრამ ანუ აშკარად დაგვიებული რომ გინდა ახალგაზრდაში, გინდა დიდებში, ჩვენი მანდრაჟი აქვს ცოტა რა მაგათ. და იქ რაღაცა სიტყვაზე ეგეთი ორი მოთამაშე, სამი მოთამაშე რო ყავს, იქ შე რაღაც ერთი кай ბოჭო გავუკეთა. ხო ერთი დაცვალელო გამოიღოს, ერთი ბადაგიდოს. ხო და უკვე იქ რაღაცა იდა ცოტა ანერვიულდა და ეხლა ეს არჩას თითქოს ესეთი რომ ვინ უნდა იყოს ნუ ნინი, ხო ერთი ნინი რა თქმა უნდა და დანარჩენი ვიმეორებ ახლა რაც მაშინ ეხა ვთქვი, ხო? აგერ ბიჭებო, ხო ხართ ახალგაზრდა ბიჭები, ამბიციურები ხართ, გინდათ ძირითად შეთამაში სტატუსი რა, სტატუსი გინდათ, ის გინდათ, ის გინდათ და აგერ რა გადით და შენი ორი შანსია მომგვიდა და ვაჩვენეთ კარგი თამაში. ეხა ეგ პერიოდია ზუსტად რომ აი ახალგაზრდა პერსპექტივულმა მოთამაშემა თავი უნდა დაიმკვიდრონ და აჩვენონ რა შეუძლია ლიდერები გახდნენ და და თავისთავად ეხა ძალიან მარტივი საერთოდ ნებისმიერ წვრთნელის მოგებულ შემადგენლობას დიდი მნიშვნელობა აქვს და დიდი რაცა თეორიაც იქნება რაც ესეა. რა თქმა უნდა ეს ბირთვი გავა რა ვსკვით ავსტრალიაზეც იყო იქიდან საუკეთესო აგრებს შეკრიბავს. თუ მოხდა ისეთი რამე, რომ თქვა ზელანდიასთან არასასრული ანგარიში წავაგეთ რაღაცა ისეთი ცუდი ანგარიში და რაღაცა, ხო? რა თქმა უნდა, მაგ შემთხვევაში მოხდება რაღაცა ახალი მოძიება, რაღაცა ჩანაცვლება, რაღაცა. ნუ რაღაც ესეთი ცეულადი და მოიგე თუ მოგებაზე მით უმეტეს ახლა რა კითხვა, ხო? და თუნდაც კარგი წაგებ, კარგი თამაში ზელანდიასთან, ეს იმას ნიშნავს, რომ ეს ეგო შემოდგენილი ითამაშებს და ტონგასთან ნუ შეიძლება იყოს როდაცი. ტონგა რა თქმა უნდა, ახლა ტონგა უეჭველი უნდა მოვიგოთ. შესუსტებული გუნდი ტონგა. არა ხა რამდენიმე მოთამაშე საერთოდ ვერ მოუძებლია ნუ. ამ ვიღაცები ყავთ არა მარა ეხა სოფლიოზე ვიცხოვთ, იმათი ნახევარია. რა არის ეხა ტესტების დამეიფუნა და ეხა სოფლიოს დამეიფუნა, თუნდაც ბორდოს დამეიფუნა, ძალიან განსხვავებული მოთამაშეები არიან. ეხა მე თუმეტეს ეხა აქ აკრო აჭარში. ხო, არა, ეგ მათ კითხვა არ არსებობს. ჩემთვის აი ეგ არის ზუსტად რა მიზანი აკრო ტონგასთან აუცილებლად უნდა მოვიგოთ, ეგ ის თამაშიდან თბილისში არის და უეჭველი უნდა მოვიგოთ. იმ ორ თამაში ესე მოგების პრეტენზია ასე ვთქვათ არ მაქვს, სრულლი რა თქმა უნდა მაქვს და ამაზე უთვის უნდა გავიდეთ, მაგრამ აქ ყვე კარგი თამაში მინდა რა. აი ეს ორი თამაში კარგი რო ვითამაშო და ტონგასთან მოვიგოთ, მე გვაყოფილი ვიქნები. მე ამ ბიჭების ასარგებლოდ იმას ვიტყოდი, რომ ამათ უთამაშია, თუნდაც იმ ზელანდიასთან თუ გავას შარშა რომ კიდე რა დაუკეჭეთ. იტალიასთვის ხო ბერჯერ მოუგიათ, ანუ ამათ ვიტყოდი, ან კიდე ეს არის ჩვენი ფაქტორი, რაღაც არის რომ ამ ბიჭებს მეტი თავდაჯერება აქვს და თავდაჯერება ხო საკმის ნახევარია და კიდე რა თქმა უნდა ფაქტორია ზელანდიასთან ის, რომ რა თქმა უნდა მოპელეში უფრო ჩვევართ მას მიზნები ვიდრე ისინი. ეშენულოთ. ხო, რა იყო ყველა ნახევარი ჩვენი გუნდი საფრანგეთში მათ ქვემოთ თამაშობს სადღაც ავა და ორი საათი შორიდან ესენი მოფრინავენ, ეხა ჯერი იაპონიიდან ინგლისში იყო, ინგლისიდან ეხა ჩამოვლენ და აგერ. და ალბათ ნეიტრალურ გუნდში მოგდგავით, უფრო ჩვენსკენ იქნება ალბათ მოპელიაში თეორიულად, რა ვიცი. ხო, კაი, მოგეთ ეს თემა პრინციპში და დანარჩენს უკვე თქვით რომ ამუკას მოვიწევთ ზელანდიასთან და ტრადიციულად კონკრეტული თამაშის გარჩევი გვექნება. ხო, ყველა თამაში წინ გვექნება, ერთადერთი შეიძლება ცოტა იტალიის შეფასება დავაგვიანოთ, იმიტომ რომ ნუ იტალიაში გზაში იქნებით. ჩამოვალთ მე ცოტა გვიანო. ესე ნიკო ხომ იყავდა იქვე ჩაწერეთ მაშინ. აა სერგო არ იქნება და არ ჩენდა, მე და ნიკო ხო არ ჩავწერთ. ო შენ და ნიკო ჩაწერეთ რა მოხდა. ეგ ისეთ პოდკასტია რომ სერგო აუცილებლად გჭირდება და შენც თუ მოხვალ და პატვის დაგხვდებ ძალიან გაგვიხარდება ჯობში. არა ხა ხო გითხე ხა ტესტებზე გავომიძახა რიჩარდმა და ტესტი იქნება. აი ტრადიციულად ხა პატარა ის შევეხო თუ შენეთელას მოკლეთ კიდევ ერთხელ ან ხა რა თქმა უნდა რაგვის კავშირი არ ძინავს როგორც ვითხოვდით არ ძინავს ცუდი გაგებით ხიზლად არის ყოველთვის ცუდ საქმეში ბილეთების ფასზე ხო ანუ ტონგასთან რატომღაც გადაწყვიტეს რომ 90 ლარი უნდა დააცონ ხო ანუ ფეხბურთზე ბევრად ძვირი რაღაცა ისეთი ფასები დაადონ მე რამდენით ანუ უკვე რაღაცა იგონებენ რაღაცა ფიზიკურ შკობას თავიდან ფასდაკლება მერე იაფთება მერე ძვირდება ნუ რაღაცას მოგეთოვია რაღაცა აი მაგას ხია ფიზიკურ შკობა უაზრო ადგილის დაავობა დაადე ფასი სტანდარტული რაც ხის იქ ლოკომოტივზე და წლები არის ნაცადი 30 ლარი იმ ცენტში რაც
პირობიტო და 20 ლარი, 15 ლარი, ეს არის ამის ფასი. არ ვიცი როდემდე აპირებენ თავზე ლაფის დასმას, რომ ვერ ხვდებიან რომ მაყურებელი დაიკლობოს 20 წლებში მოთხოვნა არ არის. ანუ მაგ მოღამ ისე რომ კიდე ყველაფერი ასე ისე მესმის გასაგებია, თქვათ და უშვათ, მაგრამ თავარ პრინციპს ივიწყებენ, რომ ხალხს არ უნდა პროდუქტი და ალბათ უნდა დააგდო ფასი, რომ იქნებ როგორმე ვინღეს მოიყვანო და არაპირი იქით. არ მოდის და მოდი მოგავზარდოთ ფასი, იქნებ მოვიდნენ. ანუ არ მუშაობს ეგრე აღარ. თან რა არის, იცი რომ ცადეს ეს თუნდაც ამოასწა. ცადეს კაცო უროგვაისთან ეგეს არ გასო. მანამდე დინამოზე ცადეს. გაზარდეს ფასები და ნუ არ მოვიდა ხალხი და ხა. არ მოვიდა და არ მოვიდაზე არ არის. არ მოვიდა, არ მოვიდა კაცო. კომენტარებში გაგინებენ და ისა რა ქვია. ესე იგი რაღაცა მიქარე ხო, ანუ არასწორი ფასი დაადე. ხო და ეხაც ახალც ეგევე მოხდება რა. ანუ მე ვტკიცდება თვითონ მოედანზე კონკრეტული რიცხვებით, რომ ესე იგი წყვილი არ უგინებია, თვითონ მართლა არ მოვიდა. თორე შევა ხან და ხან შეადარეს შეთხოვები ხა მინახავს, რომ რაღაც ნივთი ძვირია და ქვევით კომენტარებში აგიდებენ, მაგრამ სიამოვნებაში ის ნივთი იყიდება მაინც და ეგ რა თქმა უნდა უეზრო გინებაა, მაგრამ ხო რო გადაიჭედოს მორჩა და რაგვის შემთხვევაში ხა რო გადაიჭედოს კი ბატონო ითქვის რომ იგინოს, კა იგინება, იგინება მაინც გადაიჭედა და მართლა მტკიცდება რომ არ მოდის. ხო და ესე იგი რაღაცა საასწრო დაკეთებ. მაგალითად შავილომის აბონემენტები ძალიან კარგად იყო იმ ხრივ რა 4 თამაშს თავაზობდა, დროდის თამაშობდა, რომელ საათზე თამაშობდი ხა. ეხლა ფაქტიურად იცი მარტო ტონგაზე დროდის თამაშები და რომელ საათზე. მე წერია რაგბი ევროპის და ბათუმის ტესტების თამაშებიო, მაგრამ როდის იქნება, სად იქნება, რატო იქნება? ხო, ახლობთ აღებას არ აუშავს. აი, ეგეც ის არის, რა, ნუ თამაშები. ვერ განსაზღვრავ ცენას, რა. ხო და, ნუ მაშინ ტონგა ცალკე გაყიდე და მერე გაყიდე აბონემენტი კიდე რაღაც. მე ხა მე მაგალითად აბონემენტი მაგიტო არ ვიყიდე, რომ არ ვიცი ხა, თუ კვირის თამაში არის, სიტყვაზე ოჯახთან ერთად მოვდივარ, თუ შაბათს თამაშია, შუა ერთად მოვდივარ, შვილი მომხარებული კუთხიდან უკვე რო ვისაუბრო, ხო? მე ყოველთვის დადების წამს ვეყიდულო ბილეთს. ეხა ისე შეიცვალა ეს საფასო პოლიტიკა და ისეთი აურზაური გახდა, უცებ აბონემენტები გაჩნდა, რომელიც ყიდვაც ასე თქვა მინდა და ვისთან ერთად მივდივარ ხოლმე უკვე, რა ვიცი, ბოლო 5 წელია ემას აღარ უნდა და თქვა და აი მე ვიღაცა იყიდის და გვერდზე მომიჯდება 5 ლარიანი ბილეთით, რომელიც ასუნეროს მიშლის და აი რაღაც აი ეს მე პირადა ჩემი გუნდთან ერთად ვისთან ერთად დავდივარ, ეს იარული რაღაცა შემიფერხდა რა. ხო ნუ საბოლოო ჯამში რა ვიცი, თავარი აქ არის ეგ, რომ უკვე წლებია, ბოლო 5 წელია მაყურებლები კლებს ფასები ძვირდება და კავშირს აშკარად ვერ მოხვდა სტადიონზე. ეს არის პრობლემა. თუ მოიყვანენ გაზდიან შევაქებთ, მაგრამ ვერ მოხვდა. არა, ის ვიც რაღაცა იყო მოყვანილი იმასთან, ხო გას 60-დან დინამო. ის იყო რაღაც ტყემლონძის მოყავს იმითი, რა ვიცი, რა ვიცი, არიგებს კავშირებს. რაღაც ხო, ანუ რაღაც ვიღაცებს ურიგებს, ვიღაცები ავტობუსით მოყავთ, ანუ რაღაც ხოზე ხა. ხო, ანუ ეს წლები არის დარიგების პოლიტიკა შოტლანდიასთანაც. ხო, მოკე დაადო, დაადო 60-დან 100 ლარი და მერე დაარიგე, აი, ნუ ან რა აზრიოთ, ბიჭო, რა 90 ლარი ტონგასთან, აი, მერე ის კომიკური იყო, ურუგვაი და 3-1 დონე ეგონა და ერთი ფასი დაადეს. მაგას ჯობია 5 ლარი გაყიდო და მოიყვანო ხალხი როგორც. ო, ანუ ამიტომ რომ უნდა გაითვალისწინო კონტექსტი, უნდა გაითვალისწინო, თორე ახლა კი ბატონო, ახლა ფეხბურთმა მოდაადო 300 ლარი გაიყიდება. გაიყიდება უეჭო. მაინც ხინ გაიყიდება, თორე იმას კი არ ვარ ფულს კეთება, უნდა იფიქროთ, მაგრამ ხო ხედავ რომ ანუ არაფერი არ იცვლება, ბიჭო, ანუ იყო პერიოდი რომ ამას ნახევარ ფასებად ფეხბურთი არ იყიდებოდა და მაგ პერიოდში ფეხბურთს არ დაუწყე ფასების ზრდა. რა თქმა უნდა. ჩვენ რაღაცა ეგეც ვაკეთებთ, რომ ბილეთები არ იყიდება და ფასებს ვიცდა რა. ნახოთ ხა, კიდე ერთხელ ნახოთ, მაგრამ ისე არ მოხო. მაქსიმუმ თუ ჩათვალე. რა ბევრჯერ გვაქვს ყველა დღე უყურებ გაყიდვის დინამიკას, დღეში ერთ ბილეთს თუ გაიყიდე. გეუბნებით, ტონგასა გამორიცხულია, მაგ მოვიდეს თუ ეს რა ვიცი, მითი არ მოიყვანეს რაღაც ეს დარიგებით მითი 6-7000 კაცზე მეტი არ მოვა ტონგასთან. ნუ ეხა თუ იტალიას მოუგე და ზელანდიას მოუგე, მე რეკ შევა კი მოვიდეს, მაგრამ ისე არ მოვა რა. თან ეს კიდე ცალკე კომედია ეს რაღაც ფასდაკლების რაღაც, ნუ აი რა დაადე ჩოლვე ფასი და გაყიდე რა. რას იგონებ რა. ხო, იმის ბარაც ფასდაკლება რაღაცა დღეს აქამდე რაღაც 31-მდე ეს ფასია, იმამდე ის ფასია. ეხა ეგ ნაწილი მე სიმართლე გითხარ, აი რა, სად რა გესმის, სად მინახი ეგეთ რამე შევა იყოს 1000-ში ერთად გილას. ეგ შეიძლება გააკეთო ბოლოს რო აღარ იყიდება და აი ნახე ფაში. არა, სპორტზე, სპორტზე მე ხა სიმართლე გითხა, ეგეთი რაღაცა არ მინახავს, მაგრამ აი საქართველოს ხა ტიკეტებზე იყიდება და მანდ რო შეხვიდე რაღაცა კონცერტებზე და ასე ფესტივალებზე და იმაზე აპრობირებულია რა. ხო, early bird რასაც ქვია, პირველი კალათა და ასე შემდეგ არის ფაზდაკლებები და ის რო TBC-ს ფაზდაკლება არის და ეს არის აპრობირებული ტექნიკა და ეს სპორტზე არ მინახავს, მიყიდია საერთაშორისო იმაზე არც და არ მინ
ხო ანუ ჩვენ მეცარმე ნახავს მაგრამ მაგას არ არის მაგრამ მაგასთან არ მაქვს იმ ხელა პრობლემა პრობლემა არის ფასების ზრდა მე ხვდი ეს შეიძლება რაღაცა ქართული ბაზარის გაითვალისწინო სპეციფიკა და რადგან ყველა ბილეთი ესე იყიდება რაღაცა ეგეთი სადო მაგრამ ნუ ის რო ფასდაკლებითაც გამოდის სადაც 55 ლარი 50 ლარი ეგეც კი ზვირია ხო ანუ ხალხი გარეთ ხედავს 90 სანამ დააჭერს და უკვე გინებას გიწევს პრობლემა რა შეიძლება იცი საფასო პოლიტიკა რისი პრობლემას იძლევა იცი ადამიანს უქმნის პრობლემას მათ შორის გავიმეორებ არგულის ხო ხა რა თქმა უნდა შეიძლება თუნდაც საშუალო ფენის ადამიანს უქმნის პრობლემას რო თქვა წამოიყვანოს ოჯახი 4-5 კაცი ხო ხვდები ანუ დამიჯერეთ თავგადაკულფანი არა რაგვის ადამიანის ძალიან მათ დაფიქდება რო თქვა 200-250 ლარი გადაიხადოს საქართველოს ტონგაზე თქვა ორი ბავშვი ცოლი რა წამოიყვანოს ანუ თავგადაკული ფანიც კი დაფიქრდება იმიტომ რომ ხა მე მარტო ვარ ანუ არ მყავს წამოსახული თავგადაკული ფანი იეშმაკებს და იყიდის 15-ას და გამოჯდება ხო და მაგას თქვა მე ზუსტად რა მე კი თქვა შემიძლია ვიყიდო აბონემენტი იმიტომ რომ მაქვს ამის ფინანსური შესაძლებლობა და სურვილიც მაგრამ თქვა ხა ჟორა იმიტომ რომ თავისი ორი ბავშვი და შეიძლება ცოლის მოყანაც უნდა ვერ იყიდის იმიტომ რომ უკვე ძალიან დიდ ფინანსებში ხო მე თუმედეს აი თუ გახსნეს ის სამწვადი იყიდის 15 ლარიას როგორც კი და მომიჯდება გვერდზე სამწვადი და რაღაც აი თუ გახსნეს ჩათვალე ერთი რა ვიცი დაგიდო 400 ლარი რა ვიცი ხო ანუ ვიბრებსო ოჯახის პატრიარქს დაგიდება ეს 400 ლარი ხო თორე მედალუკა არ დავდარდო თ მაგაზე ხო ჩვენ რავი ჩვენ თქვენ და ნიკო არ დარდო ბიჭო თან რა არის რო აი ეხა კიდე უფრო ნერვები მაშლა იმდრო ვიცი რომ აი თამაში დღე რომ მოვა ალბათ ერთი აი რომ აი ეს რომ დავატკაცნო ერთი 15 ბილეს გავაძრო ჩემთვის რა სუ არ დარდობი ყიდლობი ჩემ ხახთა ერთად ვიდიოდი ბიჟექი და ვერთობოდი და ეხა ნუ ალო ისე გაიძრო აი ანუ ქლიან ესე იგი ანუ ზოგადი ტენდენცია რაც არის აბსოლუტურად აი როგორ გითხარ იცი უკვე 100% რაგისკაში გადავიდა სახელმწიფო იმას დაფინანსებაზე ფული მიდით ყოველ წელს მეტი და მეტი ბიუჯეტი აქვს და სუფეხებზე კიდიათ ეხლა მაგათ ბილეთი გაიყიდება არ გაიყიდება რაგვი მაგათი თამაშია ფული აქვთ არა აქვს შუა მაგრელი მოვიდა არ მოვიდა შედეგი მოუკელი მოუმატე ერთი ეგ ფული ხო იზდება ყოველ წელიწადს ჯერ იყო 20 მილიონი მე 25 30 40 მოაკლო დაფინანსება და ეგა ვარ ვინ მოაკლებს ბიჭო არ წემა რაც მოიტანა ესე რომ ფული კი ბატონო მოუტანა რა მაგრამ მართლობაში ხედავთ რომ არაა ჩართული რა ფაქტიურად რამდენი ხანი არ მინახია ხო და ნუ ეხა მე მგონი არჩევნები უწევს ხო მე მგონი ხო ეხა ეხა უწევს რა ბოლოს ამ წლის შემდეგ წის დასაწყისში მეორე ჯერ იყაროს კენჭერს იმას არ ვიცი ხო ეგ რა ვიცი გამოჩდება და ნუ გასაგებია რომ ვიცი იქნება შენ პრეზიდენტი ეს ნებისმიერ შემთხვევაში ისე რომ შეიცვლება სისტემა იმიტომ რომ ქართული ოცნებიდან იქნება მაგათგან ესე თქვა ვიც გადაწყვეტს ქართული ოცნება ის იქნება პრეზიდენტი ხო ეგ ეხა ჩვენ პოლიტიკურ წყობაში რომ შეგვიძლია რა შეიძლება შეესთავაზონ ის და ეს ხო ანუ მაგათიანი და არა ნების გარეშე ვერ იქნება თეორიულად შანსი არა ახალ მათინების გარეშე ვერ იქნება პოლიტიკაც იგივე გაგზავნება იმ ახალ პრეზიდენტის როსაც ესე ბიუჯეტის ფული ხო ეგ პოლიტიკა გაიყიდა ბილეთი არ გაიყიდა სუფეხებზე კიდიათ ხო რაღაცა დრავის შევა იქ თხოვ ეს ფეხბურთ ფედერაციას რაღაც ცოტა ისა ფული აქვს რაღაცა შეუძლებელია დამიჯერე ეს საფასო პოლიტიკასაც ესენი აწარმოებენ აი 100% ვიცი რომ სუფეხებზე კიდიათ გაიყიდება თუ არ გაიყიდება აი 100% დარწმუნებული ვარ მაგაში ეჭვიცა მეპარება ვინც მაგ ფასებს ადებს ხო მაგრამ მე არ მკედია მე მინდა სავსე სტადიონი ახლა ფული ჩემჯიბეში არ მოდის მაგრამ მინდა რომ ხალხი იყოს სტადიონზე რომ მე მივიღო სიამუნება გულშემატკივარმა მოთამაშეებმა ტელემაყურებლებთან ცარგა სტადიონებს რო უყურებ ზერაგში რო არის არ არის ეგ სასიამოვნო გაიგე და პროდეორში გადაჭედილი სტადიონები ძალიან სასიამოვნო საყურებელია და მეც საქმე მინდა რომ გადაიჭედო სტადიონი ბოლო მაგრამ იქ მე ბოლო ჟანარლიგზე მარტო ცენტრში რო ზიან ისე იქნება ფასი იყოს ეხა კიდე დაიწყეს პოსტების დადება აქამდე პოსტებსაც არ დებდა აი საკე ფეისბუქ გვერდი პტარია რა ეგეთი პტარი რა ვიცი ეგეთი პტარი გვერდი მეორე არ არის როცა ერთ-ერთი ყველაზე ისეთი გვერდი იყო ჩვენ რასაც გქვია როგორ გითხრა ერთ-ერთი ყველაზე მოხუდილი გვერდი მოკლეს და კარგი ეს ყველაზე მოხუდილია სპორტულ ფედერაციებში ყველაზე ორჯერ და სამჯერ წინ იდგა ყველაზე და აი მოკლეს ტიპებმა და ამას ყოველ გადაცემაში ვიტყვი ის როგორ შეიძლება ბიჭო სოფლიოს წინ დაკარგეს ადმინი დაკარგეს სოფლიოს წინ და რაღაცა ვიღაცა ის რაღაც სურათებს უნდა და სურათი წყოდა და ვიღაცა ბიჭო გინა იდა და ვაიცი ხა ყველა სურათები ვაიძაედოთ ბიჭო სოფლიოს წინ არ ვიცი ძმაო ესე მეტყობა ვიცმობ არა არიცოდა არიცოდა ხო ხო წამოძახე მაგრამ სოფლიოს წინ დაკარგეს გვერდი
ეს იყო დღევანდელი მთავარი თემები. ახლა უკვე იწყება ტესტები ნელა. ჩვენი ტესტები ამ კვირაში არ არის, მაგრამ შემდეგ კვირას იქნება და უფრო დეტალურ ეპიზოდებს მომავალში შემოგთავაზებთ. ახლა უკვე შავები ინგლისის თამაში არის, ფიჯი შოტლანდიაც იწყება და შეგვიძლია დავტყვეთ საერთოდ. და ეს მასტერი ზელანდია 15 არის, ხო? კი, მასტერს ეთამაშება. კი, აი გნიშოვანი ჩვენს. ხო, ჩვენს მნიშვნელოვანი იქნება. უყუროთ აუცილებლად და ეგ შესაძლებელი თამაში. კი, შესაძლებელია. ნუ ხა ჟორა უგანდა კენიასაც უყურებს, მაგრამ თქვენ მაგას არ შემოგთავაზებთ. სხვათა შორის ჟორა შერო ისა. და სხვა შე უგანდა კენია გა ბელგია ეს არის, შვეიცარია არის, ხა ისა. არა, შაბას იტალიას რო ვითამაშებოდით იმაში, ბათუმში. ჩვენ რო ის ქონდა ჩარტო. ხო, რო დამცილეთ ჩილე ამერიკაზე. არა, პარაგვაი კოლუმბია ის თამაში როგორ დამთავრდა. არა, ჩილე ამერიკა თქვი კაცო. კაი, მადლობა ყურადღებისთვის. ეს სამივე ერთად ვიყავით და შემდეგ შეხვდებით. მადლობა ყურადღებისთვის.